მაგრამ მაინც ახვა თითების თამაშსა. ახლა უდნავა, მერე თავი ადევნა. წელი ვეღარა, ვეღარა ადევნა. ეგრეა, პეტრემაც მიაკუვა თვალი ირიკოს თითებსა. მიაკუვა ამაყი თვალი, როცა შეგიძლია დავალებასაც მეც მოგცემ. ასია პარტიაში, მეც თავი არ დამიზოგია. Vidre sapensio da sa ekimo gafrebuli. Ara ise maitsa da mais dida tarperi matsofes, magram chems khashi ekimebs rcheva usargebo ar unda ipos. Shen rogori tqvi. Me maitsa se mgonia, gaugone kargia. Ar gaugone da inane. Tsas verari sheabedeba. Nelnela daushva keli irikoma. Erti dghe maits unda itsotslo sheni nebisada. Erti dghe raris. Erti dghe maits unda itsotslo. Mofti kvepsa gaitzia, arametki ar gaushva. Chemi siketisas mirchemen ekimebi da chemi nebisats es aris. Shens girchemen. Ara. Bedniereba arzinda. Shens khvaqa. Titko sinanumi tao titkos motonebitas dazina Petre. Da aupamphalda gapuebuli lokebi. Chemi sakmes khanaira taeqo. Didi japa damadga da rogots mogexaneba. Ho, gavzela irikoma, momexenebao. Şuroba da vlatmi ratunda ikos, ramdeni siyamune batunda mokkondes, mainca mokmedebs adamiyaz. Ho ho, ise miyadevna irikoma, zaliana mokmedebs, zaliana. Zali zgius rotic dace, o, zaten mokmedebs, zaliana. Ha, mui uşa Petre, kvilebiz gamu açina. Tetri, tetri, çatik zike buri kvilebi. Ekimebiz miyer çatik zike buri, ekimebiz miyer asmuri, ragat kvamda. გძილების გამოაჩინა, ანუ მინამგვანი გძილებისა. ცოტა ბაცინ ამ გძილებეზე და ავად გადაგრიხა ტუჩები. ილიკო მიფიქრა, აჰა და გამომეცხადა ძველი პეტრეო. მაგრამ ხისვე მოიგო გონსა. სასაცილოდ გაზი და ავად გადაგრიხილი ტუჩები, ხო? სასაცილოდ გაზი და მოადევნა სიცილიცა. რა უცნაური ხარ, უცნაური ხარ. მაშინაც ეგრე მოსწრებული სიტყვა ქონდა, გახსოვს? ორა იყავი რო გამახსენდება, შენი თქვი. Ცალი არ დაუგდო ილიკომა. აქეთაც кайქარი გიქროდა რომ დაწინაობდი. მერე ალბათ მე ძველს მოგახსენებ არ დაანება სტუმარმა. ახლაც ასე გაუტეხავად რომ გამოიყურები, იმ ძველი ჯანისგან მოგდებს. შენი კლავისოდენა ღონეს, ბევრი ვერ დაიტრაბახებდა. მართალს გეუბნები, მახსოვს და გეუბნები. ნეტა ასე რა მაქებსო, შენ რო ერთხელ მათრახი გადმომიშხვილე. აჰა. ერთხელ მათრახი გადმომიშხვილე. ჰა? მათრახი მეთქი როგორ არ გახსოვს? მაშინ რო გადმომაწანი, რო გამახსენდება ახლა წამეწვი ზუგი. აი ამეწვა. ხრები გაგიხა პეტრენა. აი, აჰა. როგორ არ გახსოვს, ჰა? რა ვიცი, აბა. აქ მახსოვს და ეს არის. შენ თუ გეწვის? აბა რა მოგახსენო? მე არ მეწვის და არც რა მახსენდება. აბა მაშ ნიშანდობლივ მოგახსენებ, ღიმილა დაიყარა პეტრე. თქვილ ღიმილა და თქვილ ღიმილა და შენ მაშინ წითელ ცხენზე იჯექი. ფეხკავშალი იყო. შუბლი ნიკორა ჰქონდა. იჯექი და მე რომ მომიხვანეს ხელებ გაკრული, აიმართე უზარგებზე და აიმართე და აიქნიე მაჯისის ხო მათრახიცა. კომკავშირელი შენა ქვიანო გადმომძახე და გადმომიბრიალე თვალები. პეტრემ ქვიან მეთქი მოგახსენე. პეტრე რქმევიაო, მიუბრუნდი ჩემს მომყვანებსა და მათრახი დაუშვი. მერე რაო კომკავშირელიაო შემომძახე სიმაგრა. Маш гвария შენი კომკავშირელიო ისევ გადმომიბრიალე თვალები და ისევ აიქნიე მათრახი მაჯისიმსო სიმსო მათრახი არამეთქი არ შეშინებია შიში გასათქმელია წარმიც არ მომიხრია არამეთქი შემომძახი ამაყადა გვარად კრაწაშვილი ვარ მეთქი კრაწაშვილი ყოფილიო მიმართე ჩემს მომყვანებსა და ჩამოუში მათრახი კრაწაშვილია თუ რაც არის ეს არის რაც არისო ეს ურევს სოფელსაო ეს აჯანყებსო გითხრეს და შენს გადმომიშხვილე მათრახი გადმომიშხვილე და გადმომიშხვილე. აშაშა დამასკდა ხალათიცა და კანიცა, წარბი მაინც არ მომიხრია. თავი არ დამიბრია დაბლა, მხოლოდ ხალს მიუბრუნდი. სოფელი მოგროვდა, მოგროვდა ბევრი ხალხი იყო. თუ შენ ნუ შეგეშინდებათ მეთქი შევძახე მეტრად იყავი, ამათი დღეები დათვლილია, მოახლოებულია ჟამი ამათი აღსასრულისა მეთქი, ასე მიმართე ხალხსა. არ იქნება რო არ გახსოვდეს. არა. როგორ არა წითელ ცხენზე იჯექი ფეხ კავშა იყო შუბი ნიკო არა კომკავშირი შენახარო გასაბრძანებ როდისაო ის დროსაო როდისა და მენშევიკების დროსაო ჰა მენშევიკებისა არა ცხენი მაინც გაიხსენე არა
ააპრინე ალალიო რაც არ არის არალიო შუბზე დაიკაკუნა კიდი იყონა დაიკაკუნა და გაგამოაკანა ხელი წაბა ქვევს მოხდი ისე ჯობია არ გინდა მეთქი ქვევრი რის მაგისია რასაც გეუბნები ის გამიგონე ან ცხინი გაიხსენ ან მათრახი ან ხელებ გაკოჭილი კიდი ყველა ბიჭი თუ არ გაგახსენდება მენდე დამიჯერე რაც კითხრა დამიჯერე და გაიმეორე გახსენებაც ესაა განამეტი რამეა გაიმეორე გაიმეორე და მოგაგონდება ოღონდ დამიჯერე და შეევედრა პეტრე თითქოს მაცხოვარი გამოეცხადა ღრმად მოწმუნესაო ისე შეევედრა ხელებიც განიწოდა რაღა თქმა უნდა ის ფაფუკი ფუნჩუბა გაფუკული ხელები განიწოდა და მიაჩერდა სასოებით და მიაჩერდა და აბუდუნდა გამიგონე ჩემოილიკო კარგად გამიგონე და კარგად დაუფიქრდი რასაც ახლა გეტყვი ამის გახსენება განაისენინდა უბრალოდ და სალაპარაკოდა არა შენც არ მომიკვდე მეც არ ამტეხი არარი თუმცა კაცმა ვთქვას სალაპარაკოდაც არა უჭირს რაი წარსული ამბავია გასახუმრება და თუ გასართობადაც გამოდგება მაგრამ ეს მერე კიდევ ბევრჯერ მოვესწრებით ხუმრობასა მერე იყოს ხოლო ახლა გამოგიტყდები შენ მუცფელი კაცი ხარ მეც მუცფელად გამოგიტყდები ამისი გახსენება ძალიან ძალზე ძალიან საჭიროა ჩემთვის ღვაწლი მეკარგება გასაბჭოებულობამდე ღვაწლი ადვილია აბა დაუკვირდი ბევრს მირდეთ მომდეთ მაგრამ ვეღარ ამის მივაგენი გასაბჭოებულობამდე რომ ღვაწლი რომ დამიდასტუროს დრო წასულა წასულა გაიგე კარგად დაუკვირდები მე ახლა პენსიაში შეულებრი პენსიაში ოღონდ ვიდმე რომ გამოჩდებოდეს და დამიდასტურებდეს გასაბჭოებამდე ღვაწლსა პერსონალურ პენსიას მიბოძებენ თანაც განააკაურსა რესპუბლიკურსა არა აკაურს არ მაკმარებენ მიბოძებენ საკავშირო ნიხრით აბა მეკუთვნის და ვითომ რატომ არ მიბოძებენ ხოლო დადასტურება მინდა გაიგე ო წავრძელა ილიკომა გავიგე თუ გავიგეო შენზე უკეთესად ვიღა დამიდასტურებს ო ბუდა ახლა შენიცი და შენმა კაიკაცობამა მე რაც გაგახსე ხო გაგახსენ შენი მხრითაც შენი დაუმატე ან დამატებაც არ უნდა რაც გითხარი ის დამიდასტურე და ყმარი არ როგორ გეკადრება შუბლი შეიკრა პეტრემა ნამდვილი გულწრფელობა გამოვიჩინე ასე გაგენდე ამდენი რამ მომიგონე და მოგაგონე შენ მაინც ფიქსავით ერთი ადგილიდან როგორ გეკადრება ვერ ვიცვი და მოიცვალე რომ ვერა ხო გაგახსენე რო არ მახსენდება არც მახსენდება და გაგონებითაც არსად გამიგონია ისეთებს ამბობ ვერ ეკარება ჩემ ფიქრებსა როგორ თუ ვერა რა ვიცი აბა ვერა მოიგონებ როცა იქნება მოიგონებ და მიეკარება ჯერ მხოლოდ დამიდასტორე მეტი არაფერი მინდა შენგანა ეს რა არის ვითომ ისეთი რა გონია ისეთი არაფერია მხოლოდ არ უნდა დაგეზაროს ან დასაზარებელი რა არის მანქანი წაგაბძანებ და მოგაბძანებ შენი ხმარი და ჩემი კისერი მიმსახურე როგორც გენებოს სადღაც შორს გაიცქირებოდა ილიკოი გაიცქირებოდა რუბლებს იქითა თითქოს არც ესმოდა ან აღარ უნდოდა გაიგონა პეტრეს ნანტვა მიუხვდა პეტრე არ მეგონა ამოიძახა ცხოვისა და ო ამოაყალა ცხოვითა და გვარძლი ვეღარ შეიკავა ხა ზედმიადანაილიკომა თითქოს წა